მადლობა თავისუფლებისთვის 1999 წლის 9 აპრილის სისხლიანი ტრაგედიიდან დღეს 30 წელი გავიდა. როგო იხსენებენ შიდა ქართლში 3 ათეული წლის წინ განვითარებულ ტრაგედიას, რომელსაც 21 ახალგაზრდის სიცოცხლე ემსხვერპლა. Რუსულ ბომბების ნარჩენები გორის სოფლებში, მოსახლეობის ნაწილი ამტკიცებს, რომ ტერიტორიების ნაწილი გაუნაღმავია. Რა ვითარებაა სოფელ ბროწლეთში, სადაც ადგილობრივები საკუთარი მიწების დამუშავებას 10 წლის წინ ჩამოყრილი ჭურვების შიშით ამდრომდე ვერ ახერხებენ. Სამოქალაქო აქტივისტის სოლო აქცია რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ, ის რაც 9 აპრილს იწყება 26 მაისს სრულდება. გიგა მაქარაშვილის მარშრუტის დეტალები ნახეთ დღეს საღამო 7-ზე დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში.